გამარჯობა, მე ვარ მეგონო ცუბიძე, მუსიკოსი, პროდიუსერი, ხმის დიზაინერი, აუდიო პროდაქშენ სტუდია Heimo Productions ერთ-ერთი თანადაფუძნებელი. ჩვენ ვმუშაობთ ჩვენ სტუდიაში ყველაფერი მასზე, რაც ეხება ხმას და მუსიკას. ძალიან მარტივად რო ახსნა, აბსურდოდ ყველაფერი, რასაც თქვენ მაგალითად ხედავთ ნებისმიერ ვიდეოში, ნებისმიერ ანიმაციაში, ნებისმიერ ფილმში, არის მერე გახმოვანებული. 90% ყოველ შემთხვევაში მერე გახმოვანებული იქნება ეს ნებისმიერი მოძრაობა, ნამბიჯის ხმა, ჭიქის აღება, აი მაუსის მაგიდაზე გასრიალება თუ სხვა ნებისმიერი მოძრაობა. ჩემი ცხოვრების ეტაპებზე იყო სხვადასხვა პროფესიები, ჩავაბარე იურიდიულზე, მე მივხვდი რომ საერთოდ ვერ წარმომედგინა ჩემი თავი იურისტად, განაიმიტო რომ ცუდი პროფესიაა, იმიტომ რომ რეალურად არ არსებობს ცუდი და კარგი პროფესია, არსებობს პროფესია და საქმე, რომელიც ჩვენ გვიყვარს და ჩვენთვის არის კარგი, დილაობით რომ გავაგუძებთ, გვინდა მაგ საქმის გაკეთება. მაგ რო ვიგრძენი რომ იურიდიული არისო ის იურისტობა არისო ეს პროფესია რომელიც მინდა და მე ცოტა ხანი შევისვენე. მე ჩავაბარე საერთაშორისო ურთიერთობებზე. Საბოლოო დავამთავრე კიდეც, მაგრამ მე მიხვდი რომ ეგეც არისო ჩემი საქმე. Მე ფრანგულ ლიტერატურაზე მე მიხვდი რომ ეგეც არისო ჩემი საქმე და ბოლოს პარალელურად სულ არსებობდა შემთხვევაში მუსიკა, მიხვდი რომ მუსიკა იყო ერთადერთი საქმე რომელიც მანიჭებდა ბედნიერებას. Muzikas ro uke miudeki rogoc sakmes, rogoc profesias, pentru că aris holme ragat gabatonebuli eseti zirtadat chveni mshoblebisgan modis an uprosi taobebisgan an ragat sazogadoebashi khoitsi ragat ragat azrebi ro ari gavtselebuli ro esesia, magram siamdulshi araperi egre ar aris, ra qualoperi isia rogoc shen ginda adamias, pentru că shen kni shen tskhorobis tsesebs, zustad magis gao megona ro muzika ver sheizleba da ar sheizleba da qopliqo profesia. Ra tsantsats davitsqe სხვანაირი მიდგომის ქონა ცხოვრებაში, როცა მივხვდი რომ მუსიკა არის პროფესია, იმიტომ რომ ამით შეიძლება იცხოვრო, ამით შეიძლება კონდეს შემოსავალი და იყოს შენი საქმე, მე უკვე უფრო დავინტერესდი და ჩემს პარტნიორთან, ბიზნეს საქმიან პარტნიორთან, ბეთხოსთან ერთად და ჩემს ძალიან ახლო მეგობართან ერთად დავინტერესდი უკვე საუნდით. დღეს რა სფეროში ვმუშაობ და რაც არის ჩემი ძირითადი საქმიანობა, არც ერთ ამ პროფესიაზე მე როგორც ასეთი არ მისწავლია. ძალიან ბევრი ვიდეო არსებობს იმის შესახებ, თუ რა არის საუნდ დიზაინი, რა არის მაგალითად ფოლის ჩაწერა და რა არის ცალკე ხელოვნება არის, ცალკე მიმართულება არის. Თუ ნახავთ რამე მსგავს ვიდეოს, წაიკითხავთ რამე სტატიას და დაინტერესდებით, მე შეგიძლიათ თქვენ თვითონვე დაიწყოთ პატარა ექსპერიმენტები. ძალიან იაფად შეიძლება საუნდ ბარათის ყიდვა, ხმის ბარათის ყიდვა, საუნდ კარტის ყიდვა, ძალიან იაფადად შეიძლება მიკროფონის ყიდვა. რა თქმა უნდა, ეს მიკროფონი და ეს საუნდ კარტა არ მოგცემთ იმ ხარისხს, რომელიც ექნებათ მე უკვე სტუდიაში, როცა დაიწყებთ მუშაობას, მაგრამ იმისთვის რომ მიხვდეთ ეს საქმე გიყვართ, იმისთვის რომ მიხვდეთ მაგალითად რა ექსპერიმენტი შეიძლება გავაკეთოთ რაღაც ხმაზე, მაგალითად როგორ შეიძლება რაღაც მაგალითად ძიმე ნაბიჯის ხმა მივიღოთ სიამდულში პატარა ხმით, რომელსაც შემდეგ სხვადასხვა ეფექტებს დავადებთ უკვე აპლიკაციაში, პროგრამაში. პროგრამები ძალიან ბევრი არის. ხშირად მეკითხებიან ახლა რომელი პროგრამა არის უფრო კარგი. მე მაგალითად Pro Tools-ში ვმუშაობ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ Pro Tools-ი არის ერთადერთი სწორი პროგრამა იმის რომ დაიწყოთ სწავლა. იმიტომ რომ როცა უკვე მაღალ პროფესიულ დონეზე ადიხარ და როცა უკვე ძალიან დიდ პროექტებზე მუშაობ და მითუმეტეს გაქვს ურთიერთობა უცხოეთთან და დიდ სტუდიებთან, იქ Pro Tools-ი რა თქმა უნდა გირჩევდით რომ კარგია, მაგრამ არაფრის დიდებით არიფიქროთ რომ 16, 17, 18 ან ნებისმიერ ასაკში როცა ვიწყებთ, აუცილებელია რომ Pro Tools-ში გადავიხადოთ ფული. ბევრად იაფი აპლიკაციებია, რომელიც თუნდაც იგივე უფასო გარაჟბენდი, ასე რომ ნებისმიერი აპლიკაცია არის კიდე Reaper-ია ეგეთი აპლიკაცია, რომელსაც მე არავის არ ყოფილვარ ამ აპლიკაციის ამ პროგრამის მომხმარებელი, მაგრამ ვიცი რომ ძალიან ბევრი აქვს. Logic Pro არის ეგეთი პროგრამა მუსიკის შესაქმნელად, ჩასაწერად, MacBook-ზეა უბრალოდ მხოლოდ და მახსოვს რომ რაღაც კითხვები რომ მიჩნდებოდა, ვერ ხვდებოდი და ერთი კარგი ჩენელი მქონდა, სადაც და ეს ჩენელი ავარჩიე მხოლოდ იმით, რომ რეალურად 100 ადამიანი ანი ერთ და იგივეს გეუბნებათ. Უბრალოდ რომელიც უფრო ქსიამონებთ, რომლის თხრობის სტილით და რომლის ხმაც უფრო მოგწონთ და რომელიც უფრო კარგად აკეთებს ამ ყველაფერს თქვენთვის გასაგებად, ეგ აირჩიეთ, ეგ არის ძალიან კარგი ვარიანტი. ერთი ჩენელი არის LNA და Audio Staff, ესე ქვია, ლინა ქვია ამ გოგოს, ფინელი გოგო არის, უბრალოდ მახსოვს. Ableton-ის შესახებ მაგალითად აქვს ძალიან კარგი ტუტორიალები, ძალიან დეტალურად და კარგად აღწერს ყველაფერს, რაც დაგჭირდებათ იმისთვის, რომ Ableton-ში დაიწყოთ მუშაობა. ჩემი რჩევა ყველაზე ადვილი, რომელიც შეიძლება იყოს, არის Ableton-ი, იმიტომ რომ ძალიან მორგებულია
strapad rom șeknat muzica, strapad rom gaaketot ragatsebi da martivat. Tuinon betkhos channel-ze chedit, zalian sainteresu ragatsebi videos YouTube-ze. Daakhlobt 1 tsilis tin miwiget egeti chanatseri garage band-shi gaketebuli iPhone-is aplikatsia ari, sadats nebismier adamians sheuzlia moqoba iPhone-s, ai default programa ari, roqidulop iPhone-s moqoba upasot tan. Garage band-shi chatserili simghera gamogvigzavna 16 tsilis gogom. Ai se ubralo, tauisit, iPhone-ul microfonul, timgera, da, iko chatera. Indenat magari simgera iko. Romeri chuenet gogo dava producinget. Udkharit ro magari simgera. Modi ekhla ai am shen simgeras, teksti qualaferi zatseli khonda, dagiketeb studiurat zalian kargat da ise rogorc shen ginda ro es qualaferi jghevdes. Am gogom gaaketa is rats unda gavaketot qvelam. Ar daeloda ragatsas, aramed adga da tavisi shetsadzelobebit chatsera garage band-shi rats khonda. Sound karta ikneba, mikrofoni ikneba, computeri ikneba, programa tu sva nebismeri am aris sashualebebi, romlitats unda gavakhmovanot chveni ideebi. Tu ideebi da surulebi ari sakmarisat khmamagali, isini autsebat gashghevdeba. Garda profesiis siqvarulisa, kide zalen mishlovani ari khondes tvit disciplina. Mă mulțumesc, megubari, romelis, cu irașii ertidre, huti saati, usmens holome, musicas, tishaus, cu alaferista, telecuri, garnobași, șerceul, albumul de muzică, seps, chartaus, da, usmens, da, arauis, arpasuhos. Imitorul mi-i stuise zalian mișolovania. Asta e ce exact mă ixet, cu en, gamogot, gam de nime saati, covol riuradan, cu irașii am de nime dre, da, amdros, arapi ergaketot, dar da, imi sarat, ga interesat, da, ganuitardet, profesiulat, sa cu tatauze, imușau tam perioci. Iko musicosi, iko produceri, iko sound designeri, aris. Ise tu e profesia, rugos, magali, iko juristi, an nebismeri, sua profesii. Aromat geneli, ce să mai zic, nici n-au strom, profesia și sau auțilebelida, sa ciroari, condesa nas gaurebat, simitom rom, unebrivia, roca, prizbolul, sa kit hidreba, imaze tu rogori, iko cioani nas gaurebat, tu sa irto dar ari nas gaurebat, sa irto ari, șemu sau ari, ragat se tap zeci, neba uko suliro, ragat sa și aris problema, da, șerba, agar gindodes, maxa, cum iskete. Magra, mergi, spuneți, absolut urat, ce se zlebelia, iko musicosi, iko produceri, iko sound designeri, mușau de ansperoși, da, condes, șemu sau ari, YouTube-ze, tau și spălare, ce se zlebelia, ro, chartot monetizația. Mere pe urigza arsebos video bis, producerul obișnuit hovași, rodesat cu en da producing epromelime musicos, holtus jaxodetro, producing gips cadlept, ragat suplebe psanu, șemde gesim gera, da este musica, rod samovitan, ragat șemosaval, si kidan producerul holtus ecutnis, ragat șemosavali. Igiva sound design șem hovași, magalitat cu en italian activ urad mușaut, scoate scoate reclame bze, scoate scoate video bze, vachete tchmas, cert musicas, ასევე ანიმაციები, სერიალები, ეს განვითარება, რასაც მე ვატყობ, როგორ ვითარდება, თუნდაც ფინანსური თვალსაზრისით და როგორ იზრდება ჰონორარები და როგორ უმჯობესდება მდგომარეობა მუსიკოსების და როგორ არის ბევრი საკონცერტო დარბაზი უფრო მეტი სივრცე და ასე შემდეგ, მაძლევს მხოლოდ ოპტიმისტურ განწყობას, იმიტომ რომ ჯერა რომ 5 წელში კიდე უფრო კარგად იქნება მდგომარეობა. Პლუს ძალიან კარგი გზა არის ირწმუნოთ რომ უცხოეთი აღარ არის მიუწვდომელი, როგორც შეიძლება ყოფილიყო 20 წლის წინ. Დღეს უკვე ინტერესდებიან ქართველი მუსიკოსებით, ქართველი პროდიუსერებით, ქართველი ხმის დიზაინერებით, იმიტომ რომ უკვე რეალური მაგალითები გვაქვს იმის თუ საქართველოს ბაზრიდან როგორ გავიდნენ საერთაშორისო ბაზარზე ამ სამივე მიმართულებით. შესაბამისად, ეს წარმატების მაგალითები ჩემთვისაც მოტივაციის მომცემია, როცა ვხედავ ჩემი კოლეგები, რომლებიც ახერხებენ რომ თუნდაც ფინანსური შემოსავალი მიიღონ უცხოეთიდან, ეს მაგალითები სხვების ჩემი, თქვენი ან თქვენ გარშემო ყოფილი ხალხის მაგალითები მხოლოდ საკუთარი მიზნებისთვის და საკუთარი მოტივაციისთვის გამოიყენეთ, იმიტომ რომ თუ შეძლო სხვამ, აუცილებლად შეძლებთ თქვენს, იმიტომ რომ შეუძლებელი საერთოდ არაფერია. Ეს არის პროფესია, რომელიც ძალიან საინტერესოა და უამრავ შესაძლებლობას მოგცემთ, ასე რომ თუ ეს გაინტერესებთ და ეხლა არ შეგიძლიათ სადმე ჩააბაროთ, ან უბრალოდ არ არის ეს სასწავლებელი, სადაც თქვენ ჩააბარებით ამ მომენტში, არ არის არანაირი პრობლემა, ინტერნეტი, მე ბევრი სტუდია, ასე რომ ყველაფერი სწორია, ყველა ვერსია სწორია.